სახელითა მამისად და ძისად და წმინდისა სულისად ქრისტე აღსდგა. დღეს მენელსაცებლე დედების ხსენებაა და ჩვენ განსაკუთრებულ პატივს მივაგებთ იმიტომ, რომ მათი რწმენა გვანცვიფრებს. რწმენა, რომელიც თუ რაიმეზე შეიძლება ყოფილიყო დაყრდნობილი, ეს ყველაფერი ჩამოიშალა, რამე თუ ვინც მათი სულიერი ცხოვრების, მათი მსოფლმხედველობის, მათი რელიგიურობის, მათი ყოფიერების საერთოდ ქვაკუთხედი იქცა, ის ხელიდან გამოეცალათ, ესე უპატიოდ მოიკლა და განსაცვიფრებელი ის არის, რომ თვითმოციქულებისგან განსხვავებით, მოციქულებსაც კი რწმენა შეერყათ, მენასაცხებლე დედებს რწმენა არ შეერყათ. რა რწმენაა ეს? როგორ შეიძლება ჩვენ ეს რწმენა ავხსნათ? რაში მდგომარეობდა? რო გვეკითხა, აი რა გწამთ? ხო მოკვდა, ისინი იტყოდნენ, დიახ მოკვდა. ეხლა რა გწამთ? მე მეეჭვება, რომ მათ რაიმე პასუხი ქონოდათ ამასთან დაკავშირებით, არავინ არაფერი არ იცოდა, მაგრამ მათ ჰქონდათ ერთი მთავარი, ყველაზე მთავარი, რაშიც ვლინდება რწმენა, ნამდვილი რწმენა. მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ობიექტურად დამდგარი რეალობისა და სინამდვილისა და სხვა სინამდვილეს და სხვა რეალობას ისინი ჯერ ვერ ხედავენ და ვერ აღიქვავენ, მათ ჰქონდათ უპირობო, უანგარო და ადამიანური უნებისათვის, აი მაქსიმუმი შეიძლება ასე ითქვას, სიყვარული ქრისტესადმი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენთვის ქრისტიანებისათვის დღეს, როცა ჩვენ სარწმუნოებაზე ვსაუბრობთ და მით უმეტეს მენელსაცხებლე დედების ხსენება, ჩვენთვის სწორედ სამაგალითოდ მათი სიყვარულია ქრისტესადმი, რომლის დეფიციტიც განაპირობებს იმას, რომ ჩვენ სამწუხაროდ არა ვართ იმგვარად მორწმუნენი, როგორებიც რა სახელიც ქვია, ჩვენი შინაგანი მდგომარება ჩვენ სახელს არ შეესაბამება. არადა 2000 წელია ქრისტეს მიერ დაარსებული ეკლესია უკვე მომხდარიდან შემდგომ, ანუ კვეთით აღდგომის შემდგომ, როცა უკვე ეს მოხდა ეს ფაქტი და ძალა მიიღო ეკლესია დაარსდა კიდევაც რეალურად სულთმოფენობის შემდგომ, როცა ღმერთი გარდამოვიდა ქრისტეს აღდგომის მორწმუნე ადამიანებზე, ანუ მოციქულებზე და მოწაფეებზე, იმ დღიდან არსებობს ეკლესია და ეკლესია მას შემდგომ ძირითადად ორ რამეს აკეთებს. ეს არის სიტყვით მსახურებს და ავრცელებს ჭეშმარიტებას, ანუ ქრისტეს საქმეს აგრძელებს, ქრისტე ამას აკეთებდა ზუსტად, იგი ქადაგებდა და ამბობს ერთხელ კიდევაც ხაზგასმით, რომ ამისთვის მოვივლინე, ესეთ რამეს ამბობს. მეორე ეს არის ღვთისმსახურება, ანუ საიდუმლოება, ღმერთთან ერთობის საიდუმლოება. ორ რამეს ახორციელებს, სიტყვის მსახურება, სადაც ამბობს სიტყვიერად თუ ვინ არის ღმერთი და რა მოიმოქმედა მან ჩვენთვის, რომ განკაცნა ადამიანად მოვიდა და თითოეული ადამიანი როგორ უნდა გამოიხსნას, ცოდნას გვაძლევს და მეორე საიდუმლოება, რომელიც შეესაბამება ამ სიტყვას, სიტყვის მსახურებას, შეესაბამება საიდუმლოებრივი მსახურება, მისტიკური მსახურება, რომელიც არის ნათლობა, მირონცხება, ევქარისტია და ის, რასაც თქვათ ჩვენ ეკლესიას უწოდებთ. ეს ყველაფერი დღევანდელ დღემდე მოვიდა და ჩვენც ახლა ამიტომ ვართ აქ, რომ ყველაზე მთავარს ეკლესია, რასაც გვაწვდის, გვაგებინებს თუ ვინ არის იესო ქრისტე და ამავე დროს გვაძლევს შესაძლებლობა საიდუმლოებრივად მას შეუერთდეთ. ამიტომ ეს კიდევ ერთხელ გვაფხიზლებს ჩვენს თუ რატო ვართ ეკლესიაში, ჩვენ ეკლესიაში არა ვართ ჩვენი მიწიერი პრობლემების მოსაგვარებლად, არამედ ჩვენ ვართ იმისათვის, რომ მეტად და მეტად გავაცნობიეროთ თუ რა გვწამს, რას ნიშნავს ღვთის განკაცება თითოეული ჩვენგანის პირად ცხოვრებაში, შეუერთდეთ ღმერთს რეალურად, ნამდვილად და მისი ბუნების თანაზიარი გავხდეთ, როგორც ამას პეტრე მოციქული ამბობს. მაგრამ ამ ყველაფერს, რომ ეს მოხდეს, რომ აყვეს ჩვენი ბუნება, ანუ ჩვენ ვიცით პავლე მოციქულისგან, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ თანამშრომელი, თანამუშაკნი ღმერთის. ანუ ეს არ არის რაღაც მექანიკური პროცესი, რადგან ეკლესიაში ნომინალურად მოვედი, ახლა იგი ყველაფერი კარგად იქნება. ეგრე არ არის. მე უნდა თანამშრომელი გავხდე. მე ჩემი თავისუფალი არჩევანი უნდა გამოვხატო ჩემი ცხოვრება, რა თავისუფალი არჩევანი, რო უფალი მინდა, მე ეს უნდა გამოვხატო ცხოვრების წესში, ღვაწლში, თავგანწირვაში, როგორც მენელსაცხებლე დედები, ლოგიკაზე მაღლა დგომითაც, გესმით? ეს წმენა ჩვენში არის უპირველესი შემეცნების შესაძლებლობა, უპირველესი შემეცნებითი ორგანო,
აი შეიძლება ასე ვთქვას, არის რწმენა, ყველაფერზე მაღლა დგას. ამიტომაც ვართ ჩვენ ქრისტიანები. მაგრამ ეს რომ ასე მოხდეს, რაც მენასაცხებლე დედებთან არის, თავარი რაც იყო, ის უნდა გაცოცხლდეს ჩვენში. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ეს რა არის, უნდა ვეცადოთ რომ ვისწავლოთ ქრისტეს სიყვარული. ჩვენ უნდა ვეცადოთ და უფალმა რომ მე მოგმადლოს, იმიტომ რომ ამის გარეშე არაფერი არ გამოვა. ხოთაშორის რწმენა და სიყვარული ქრისტესადმი ეს ფაქტობრივად საღვთისმეტყველო სინონიმებია, იმიტომ რომ უფალი ორივეს ერთნაირად განმარტავს, ერთსაც და მეორესაც განმარტავს, როგორც მის ერთგულებას და მის ცნებების აღსრულებას. თუ შენ უფალს არ ერთგულებ და მისი ნებისაებ ცხოვრებას არ ცდილობ, ანუ მისი მცნებებით არ ცხოვრობ, მაშინ არც გწამს და არც გიყვარს. ხო, ესე იგი ჩვენი თანამშრომლობა ეს რაღაც პასიური მდგომარეობა კი არ არის, რომ აი ხო, ვეცდები რომ მიყვარდეს და ვეცდები რომ წამდეს. არა, ეს არის ქმედითი ცხოვრება, შემოქმედებითი ცხოვრება, ცხოვრების წესი, როცა მე ჩემ თავს ვაიძულებ და ვაიძულებ იმიტომ რომ არ მემორჩილება ჩემი დაცემული ბუნება, ვაიძულებ ჩემ თავს ჩემს ხორცს, ჩემს ფსიქიკას, ჩემს გონებას, ყველაფერს ვაიძულებ, გრძნობებს, ემოციებს, ვაიძულებ, რომ მე ვერდგულო ქრისტეს ბოლომდე და ამით ვაჩვენებ ღმერთს, რომ მე არ წმენა შემილია შენი და არც სიყვარული, მაგრამ მე მინდა რომ წამდე კიდევას და მიყვარდე კიდევას და საიდან დასტურდება რომ მინდა, იმიტომ კი არა რომ ვამბობ მინდა, არამედ ცხოვრების წესი მაქვს შესაბამისი და ღმერთი მერე სანაცვლოდ ჩვენ გვაძლევს წმენასაც, გვიცოცხლებს და სიყვარულსაც. მეორე მხრივ, ჩვენი რეალობა ასევე სახეზეა, თუ როგორ გვიჭირს ჩვენ სარწმუნოებრივი ცხოვრება, როგორ გვიჭირს თუნდაც ღვაწლი, ერთგულება უფლისა, ურთიერთობაში კომუნიკაციაში შესვლა, მისი ძიება, ეს ყველაფერი როგორ გვიჭირს და წესით ეს ჩვენ უნდა გვტანჯავდეს. და ფაქტობრივად, როცა ჩვენ გვიჭირს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ რეალურად მასთან ერთობა ვერ გვაქვს, როგორც უნდა გქონდეს და ფაქტობრივად ამით და არც სიყვარული გვაქვს შესაბამისად და წმენაც და ამით ფაქტობრივად ურწმუნონი უფრო ვართ. ანუ ჩვენ ერთის მხრივ წმენა მოგვეცა და აქაც ვდგავართ აგერ, მაგრამ მეორე მხრივ თუ ჩვენ შევაფასებთ იმ საზომით, რა საზომითაც გზომავს წმინდა წერილი და რა მაგალითსაც გვაძლევს 2000 წლის განმავლობაში ეკლესიის მაგალითსაც გვაძლევენ ეკლესიის წმინდანები, ჩვენ მათთან შედარებით ჩვენ საკუთარ თავს შევხედავთ, პრინციპში ჩვენ ურწმუნოები ვართ. როდესაც უფალი აღდგა მკვდრეთით, იცით რომ ჯერ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეცხადება, როგორც წმინდა გრიგოლ პალამა გვასწავლის ლუკას სახარებიდან გამომდინარე, თუმცა პირდაპირ არც სახარებაში არ არის ესე, მაგრამ იქ მინიშნება და მინიშნების მიხედვით განავრცობს იმ საეკლესიო გარდამოცემას, უბრალოდ სიტყვიერად განამტკიცებს წმინდა გრიგოლ პალამა იმ საეკლესიო გარდამოცემას, რომ პირველად სწორედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეჩვენა და პრინციპში ეს ბუნებრივიც იყო, მაგრამ წმინდა წერილს ახასიათებს ამ შემთხვევაში, წარმოაჩენს ღვთისმშობლის უკიდურეს თავდაბლობას, აქაც ამ შემთხვევაში სიმდაბლეს და ამიტომ ესეც ისე ფარულად არის მინიშნებული ისიც ლუკა მახარებელთან. და მენასაცხებლე დედებს შემდგომ ეუნებიან მოციქულებს და მოციქულებს რა? მოციქულებს არ ჯერათ. ჩვენ ხო ვიცით წმინდა წერილში რამდენჯერ ქონდა ნათქვამი უფალს, რომ ესე იგი მე კი მომკლავენ, მაგრამ მე აღსდგები. გვახსოვს როგორ ატარებენ თავი, ანუ მათი გონება, მათი ცნობიერება ისხლეტავს. არა მარტო ამ სიტყვებს, მაგალითად როცა ამბობს, რომ ჩემი სისხლი და ხოცი უნდა შეჭამოთ, მეორეთ უნდა დაიბადოთ და ასე შემდეგ, ამ ყველაფერს ისხლეტავს, სასუფეველი რომ გადაყავს ტრანსცენდენტულ ყოფიერებაში, მარადისობაში და არა აქ მიწაზე. ამ ყველაფერს ვერ ხვდებიან. გასაგებიც არის, იმიტომ როგორ უნდა მიხვდე იმას, რომლის იმ რეალობას როგორ უნდა მიხვდე, რომელი რეალობის გამოცდილებაც არსობრივად არ გაგაჩნია. ხო, თლად გასამწყნარების თითქოს არ არიან, მაგრამ მეორე მხრივ, ამას ხშირად ეუნებოდა, მაგრამ გაიარა მათი ცნობიერების მიღმა და მათში არ დარჩა და როდესაც მენასაცხებლე დედები ეუბნებიან, რომ აღდგა მკვდრეთით და მარიამ მაგდალინელი ფაქტიურად ამბობს, რომ ვიხილე კიდევაც, ხო, არ ჯერათ. ყველას ეჩვენება ბოლოს თომას გარდა და მენასაცხებლე დედებს რო არ უჯერებდნენ, კიდე გასაგებია, იმიტომ რომ იმ დროინდელ საზოგადოებაში ხალს მაინდა-მაინც დიდი ავტორიტეტი, ესეთი კულტურა, იმ კულტურაში, იმ ძველ კულტურაში ხალს დიდი ავტორიტეტი არ ქონდა. სხვათა შორის ერთ-ერთი დამადასტურებელი იმისა, რომ ქრისტე ჭეშმარიტად აღდგარია, არის ის, რომ წმინდა წერილი არ მალავს იმას, რომ
პირველი ამის ხილველი იყვნენ დედაკაცნი, ანუ ქალები, რომელთა ავტორიტეტი ფაქტობრივად ნულოვანი იყო იმ დროინდელ საზოგადოებაში. თითქოს დასტურად არც გამოდგება, აი ნახეთ პავლე მოციქული მთავარ არგუმენტად, რომ უფალი ესე იგი ეცხადება ჯერ მენასაცხებლედებს და მერე დანარჩენ მოციქულებს, ამას არც კი ამბობს. იმიტომ რომ ეს პავლე მოციქული ითვალისწინებს იმ დროინდელ კულტურას, იქაური ადამიანების სოფხედელობას და არც კი ახსენებს, რომ ესე იგი არანაირი ავტორიტეტი არ აქვს. აი მენასაცხებლედებს, ანუ დედებს გამოეცხადა, მერე რომ გამოეცხადა, ხე ქალი რა სიტყვის ამას რა მნიშვნელობა ყურადღებასაც არ აქცევდნენ. ესე ძალიან საინტერესოა. მაგრამ აი სახარება ამას ამბობს პირდაპირ როგორც არის. თითქოს თავისთვის წამგებიან მდგომარეობაში დგება იმ დროინდელი კულტურის თვალსაზრისით, მაგრამ მაინც ამბობს, იმიტომ რომ ჭეშმარიტება რაც მოხდა იმას ამბობს. და მოციქულებს არ ჯერათ მათი. კარგი, ქალები არიან და არ დაუჯერეს. მაგრამ როცა ყველა მოციქული ხედავს და თომას ეუბნებიან, თომას მაინც არ ჯერა. არავის არ ჯერა. ლოგიკურია. მაგრამ ჩვენ მოციქულებს უფრო მეტს ვთხოვთ, ვიდრე უბრალოდ ლოგიკაზე მაღლა, აი წეღა რო თქვი, რწმენა ლოგიკაზე მაღლა დგას. ზოგს ეს აღიზიანებს, ზოგს ეს არ მოსწონს, ზოგი ამის გამო დაგცინის. ეს სხვა საკითხია, ახლა ამას მე არ ჩაუღმავდები, ვინ უფრო დასაცინია, სხვა თემაა, მაგრამ ამას თავი დავანებოთ, მაგრამ აი მოციქულებთანაც ეს არის, რომ დიახაც მათი რწმენა ლოგიკაზე მაღლა უნდა დამდგარიყო და ვერ დგებიან. როგორ შეიძლება ეს მოხდეს? შეუძლებელია და რო ხედავენ, ბუნებრივია რომ უხარიათ, მაგრამ ეს სიხარული ალოგიკურია. იმიტომ რომ არ შეიძლება ეს, რასაც ხედავენ, ეს არ შეიძლება მომხდარი იყოს. შეუძლებელია. და იძულებული გახადეს ქრისტე, რომ თევზი ეჭამარა და თაფლი, რომლის საჭიროება მის სხეულს საერთოდ აღარ ქონდა. იძულებული გახადეს ქრისტე, რომ ეთქვა, რომ აი შემახეთ ხელი, აი მე ვარ ჭრილობები, ეს მე ვარ. მოკლედ არ ჯერათ და ლოგიკურია რომ არ ჯერათ, ლოგიკურია. კი მე მაგრამ ჩვენ ვამბობთ კიდევ ერთხელ, ჩვენი რწმენა ლოგიკაზე მაღლა თუ არ დადგა, ჩვენ საერთოდ ურწმუნოები გავხდებით. და ეს რომ ასია, რომ რწმენა ლოგიკაზე მაღლა უნდა იდგეს, უფლის სიტყვებში ჩანს. უკანასკნელ მსხდომარეთა 12-ამათ ეჩვენა, მენასაცხებლედების მერე ეჩვენა 12 მოციქულს და ნახეთ, აყვედრა ურწმუნოება მათი და გულფიცხელობა. რამე თუ რომელთა იგი იხილეს აღდგომილი, მათი არ არწმენა, საყვედური უთხრა. ანუ ჩვენ რა გამოდის, რომ ლოგიკურად როგორ შეიძლება ეს მოხდეს და ეხლა დედაკაცები რაღაცას ამბობენ, როგორი დასაჯერებელია, კაცო, ემოციურია ქალი რაღაცა მოეჩვენა ვინიცის, ხო? 1000 რამე შეიძლება ეფიქრათ. ხო, შიშისაგან რაღაცა დაიბნენ. უფალი აყვედრის საყვედურს ეუბნება, რომ არ ირწმუნეთ. ანუ თქვენი რწმენა გაცილებით უფრო მაღლა უნდა იდგეს, ვიდრე თქვენი ეს ადამიანური ლოგიკური მიწიერი აზროვნება. მაგრამ მარტო მათ აყვედრა, განსაყუდური ჩვენ არ გვეკუთვნის, ჩვენს მცირედ სარწმუნოებას. ამიტომ, როდესაც ჩვენი რწმენა იკლებს, ჩვენი რწმენა სუსტია, სოფხედელობრივად კი ვართ ქრისტიანები. ეხლა ვლაპარაკობ ეკლესიის წევრებზე, თორე ეკლესიის გარეთ გასაგებია რომ არასწამთ. მაგრამ ეკლესიის შიგნით, როცა ჩვენ გვწამს და შესაბამისად ცხოვრებასაც ვცდილობთ, სოფხედელობრივად კი ვართ ქრისტიანები და კი ვამბობთ, რომ ქრისტე აღდგა და ერთმანეთს ულოცავთ და ასე შემდეგ და რაღაც გარკვეულწილად მინიმალური განათლება შეიძლება გქონდეს, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში, როდესაც ჩვენს წინ ყოველწამიერი განსასწრებია, შეიძლება ასე ითქვას, უამრავი პრობლემაა. ჩვენ ხო ხედავთ, რომ ჩვენი რწმენა გამოცდას ვერ უძლებს, იმიტომ რომ როგორ შეიძლება მე მწამდეს მკვდრეთით აღმდგარი იესო ქრისტე, რომელიც ჩემს გულში ცხოვრობს, თუ ქრისტიანი ვარ, ასეა. და მე რაიმე მიწიერი პრობლემის, რაც არ უნდა პრობლემა იყოს. მიწიერი პრობლემის გამო დავიდგუნო, უიმედობაში ჩავარდე და გულისიტყვება შემაწუხოს. საერთოდ გულისიტყვა საერთოდ ფენომენია, რომელიც ძირითადად ეშმაკის ინსტრუმენტია. გულისიტყვა იმის გამო, გულისიტყვა ათასნაირი არსებობს. მაგალითად, ადამიანს ცოდვის ჩადენა რა უნდა და ეს უგიტინებს გულში, ესეც გულისიტყვაა, მაგრამ გულისიტყვა გარდა ამისა, ეს ადამიანი, რომელიც ცოდვას ვერ ერევა, ეს ცალკე თემაა და რწმენის სერიოზული პრობლემა ამ დროს, რა თქმა უნდა, გულისხმობ სასიკვდილე ცოდვებს. მაგრამ მეორე მხრივ არსებობს ამ ქვეყნიური განსასწრებები, რომლებიც წარმოიშობა ჩვენი ცხოვრებით ამ სოფელში, ჩვენი ურთიერთობებით, უსამართლობებით და უამრავი რამე პრობლემა არსებობს ამ სამყაროში, რომელსაც ეშმაკი იყენებს და გულის სიტყვის სახით მთავაზობს განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც მე ვლოცულობ, როდესაც მე აქ წირვაზე უნდა ვიყო, როდესაც მე უნდა ვეზიარო, თავაზობს, რომ მომაცილოს იმ თავარს და ჩემი გონება მიისწრაფოდეს არა ღმერთისკენ,
არამედ ამ გულის სიტყვასთან ჭიდილში აღმოჩნდეს თითქოს აქ ვეჭიდავები, პრობლემებს თითქოს ვაგვარებ, გეგმებს ვსახავ, როგორ ვაჯობო, როგორ გადავიტანო, როგორ გადავაგორო და მიდის ერთი ამბავი ჭიდაობა და შეიძლება ლოცვის პერიოდი გავიდეს, თელი წირვა გავიდეს. ანუ გესმით, როგორი სუსტია ჩვენი რწმენა განკაცებული ღვთისადმი, ღვთით აღდგომილი ქრისტესადმი. რეალური რწმენა. ჩვენ უნდა გქონდეს ეს რწმენა, აი როგორც წარმოგიდგენთ მოციქულებმა რომ დაინახეს, წარმოგიდგენიათ რომ რაიმე შეიძლებოდა ყოფილიყო ისეთი, პეტრეს თავის საშინელი ცოდვას კი აღარ ახსოვს. რა საშინელი ცოდვა ჩაიდინა, როგორია ხა ქრისტეზე თქვა, მე კაცს არ ვიცნობ, თან წინასწარ გაგაფრთხილა, რომ მამალი რო სანამ დაიყილვებს მეორედ, მანამდე შენ სამგზის უარყოფ, პეტრე ამბობს, რას ამბობ, ყველამ რომ უარყოს, მე გამორიცხულია, შენთვის მოვკვდები. და დაიყილა მამალმა ერთხელ და ამ დროს ერთხელ ორჯერ და ვერ იხსენებს ამას და მესამეთაც რო უარყო და მე მამალმა რო დაიყილა და ქრისტემ შეხედა შორიდან. და გახსოვთ ხო, ატირდა, გამოვიდა და გარეთ და ატირდა მწარეთ. ეხლა ამაზე მეტი საშთანას ეს სიტყვები თქვა, მე კაცს არ ვიცნობ. საშინელებაა ეს. მაგრამ ეს საშინელებას არ ახსოვს პეტრეს. ის სინამდვილეში ისე უყვარდა მას ქრისტე, რომ ეს საშინელებას არ ახსოვს და გახსოვთ უკეთით აღდგა ქრისტეს თევზაობის დროს რო ხედავენ, როგორ გადახტება წყალში და ცურვით გავა, რომ სწრაფად მივიდეს. და ამიტომ წესით, როცა ჩვენში არსებობს აი ეს ჭეშმარიტი რწმენა, რომელიც სინონიმია სიყვარულისა, ქრისტესადმი რწმენა, რომელიც ქრისტესადმი სიყვარულის სინონიმია, თუ ჩვენს გულში მართლა არსებობს, ყვეთით აღდგარი, ჩვენთვის მომკვდარი და ჩვენთვისვე აღდგარი მაცხოვრის რწმენა ჩვენს გულში თუ არსებობს, არანაირი გულის სიტყვა განსასწრებისგან იქნება, ცოდვისგან იქნება, სულ ერთია, ვეღარ უნდა გვიშლიდეს ხელს, რომ ქრისტესკენ ვისწრაფოთ. და სანამ ისინი ჩვენ ხელს გვიშლიან, ესე იგი ჩვენში რწმენის ქრისტესადმი სიყვარულის სერიოზული დეფიციტია. არადა როცა ეს გვექნება, ამგვარი რწმენა, მე ეს ვალდებულება, რაც ეკლესიას აქვს, რომელმა ვალდებულებამაც ჩვენამდე მოიტანა, თუნდაც დღევანდელი მსახურება და დღევანდელი ღვთის სიტყვა, ანუ სიტყვის მსახურება და საიდუმლოებრივი მსახურება, რაც თავიდან გითხარით, აგერ წარვედით ყოველსა სოფელსა და უქადაგეთ სახარება ესე ყოველსა დაბადებულს, ეს პირდაპირ დავალება ქრისტესი ეკლესიისადმი, რომელიც დავალებაც ეკლესიისადმი არავის არ გააუქმებია, ეს დავალება დღესაც ჩვენზეა და მერე პასუხისგებლობა, ოღონ ეს ქადაგება კაცობრიობისათვის, ეკლესიის გარე პერიმეტრისათვის, ამ შემთხვევაში ფიზიკურ ტაძარს არ გულისხმობ, ეკლესიაში გულისხმობ იმ ადამიანს, რაც არის ეკლესია, ქრისტეს მისტიკური სხეული, გარე პერიმეტრისათვის, ეს არის საშინელი პასუხისგებლობა. ანუ ჩვენი მოღვაწეობა, ჩვენ რო რაღაცა ვერ გვიტანენ ეკლესიას, ამასოფლისული რო ვერ იტანს, ამაში გარკვეული ობიექტური მიზეზი არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვეუბნებით, რომ ქრისტე არის ღმერთი, რომელიც შენთვის მოვიდა და როცა ადამიანი ამას უარყოფს, ის ადამიანი დგება საშინელი პასუხისგებლობის წინაშე. და ეს პასუხისგებლობა ისეთი საშინელია, რომ სოდომელებზე და გომორელებზე უარეს დღეში ვარდება ეს ადამიანი. ესე ამბობს უფალი, გახსოვთ, სოდომი და გომორი უმოლხინეს იყოს საშინელ სამჟავროზე, ვიდრე თქვენ, რომელსაც გექადაგა და არ მიიღეთ. და ამიტომაც ნახეთ, როგორ ამბობს უფალი, რომელსაც რწმენეს და ნათელი იყოს ცხონდეს. და რომელსა არ არწმენეს და რო ინათლებიან ხოლმე რწმენის გარეშე რო ინათლებიან რწმენა არ აქვს და ინათლებიან რამე თუ რომელსა არ არწმენეს დაისაჯოს ქრისტე ამბობს დაისაჯოს მე კი არ დავჟი ეს ობიექტური სინამდვილეა ეს კანონია ეს არის ყოფიერების კანონი ადამიანი თავისუფალი და გონიერი მოაზროვნე არსება რომელიც ქრისტეს ვერ ხედავს და უარყოფს ის ობიექტურ სინამდვილეა, ობიექტური სინამდვილეა, ესეთი ის წყდება ყოფიერების სიცოცხლის საწყის და ეს არის სასჯელი. რამე თუ გადადის მარადილ სიკვდილში, ამასაც ქვია ჯოჯოხეთი. ხოლო ის რომ ადამიანს შეიძლება მოეჩვენოს, კი, მაგრამ როგორ ვირწმუნო და ვერ ვხედავ, აბა მანახეთ, ხო? აი ხა ჩვენ ვწვალობთ რომ დავინახოთ იგივე წირვის დროს, ზიარების დროს, მაგრამ ჩვენს ხო გვიჭირს ეს, მაგრამ იქ იწყება რაღაც გულისმიერი გამოცდილება, გულისმიერი ხედვა, შეგრძნება, განცდა, სისავსე, სიმშვიდე, სიხარული, იმედი და ვიცით რომ ეს ღმერთის გულზე შეხება
და როცა ადამიანს არაფერი აქვს, შეიძლება გაგიპროტესტოს, რომ კაცო, რა ვიცი, კი წავიკითხე სახარება, მოგისმინე თქვენ რაღაცა დავდექი წირვაზე. ხო და არაფერი აგე მესმის, აგერ აივანზე ვდგავარ და მესმის 20 წელია და ვერაფერი ვერ გავიგე. თავს იმართლებს ადამიანი. რა შეიძლება ეთქვას ასეთ ადამიანს? ჩვენ ვერაფერს ვერ ვეტყვით. ჩვენ გრიგო ხანძთელი არა ვართ, ჩვენი ლოცვით გავანათოთ და დაინახოს. ჩვენ არა ვართ, მაგრამ ჩვენ გვაქვს წმინდა წერილი და წაგიკითხავთ ახლა იოანე მოციქულის პირველი ეპისტოლე, აგერ მეხუთე თავია. ნახეთ რას ამბობს. ვიცით რამე თუ ძეხვთისა მოვიდა და მოგვცა ჩვენ გონება, რა არის გონება? გონება არის შემეცნების უნარი, ხო სწორია? ეს ლოგიკური აზროვნება კი არ არის უბრალოდ, ეს არის შემეცნების უნარი ზოგადად. ლოგიკური აზროვნება გონების, ადამიანური გონების შემადგენელი ნაწილია. ეს სულის თვისებები, ადამიანს სული რო ამოაცალო, შეუძლებელია კვდება ეგრევე, მაგრამ თუ დაუშვოთ სული ამოაცალე და არ მოკვდა, ხო? იქნება მაიმუნი ჩვეულებრივ, პრიმატი, რასაც ქვია რა. აი შეიძლება უფრო ლამაზი ვიდრე შიმპანზია, რაღაც ეგეთი. თავისი რაღაცა გარკვეული ინტელექტუალური აპარატით, ხედვის და სმენის სენსორებით, მაგრამ მას აღარ შეეძლება მოაზროვნეობა, ორიენტირება შეუძლია. მათ შორის საპატარა სამუშაო იარაღების კეთებას, როგორ არა, მაინც ყავსაც შეუძლია. სული ამოაცალო ადამიანს და ცოცხალი დარჩეს, ესეთი რაღაც რო გააკეთო, აი ეს გონიერის სული, რომელიც უფალმა ჩაგუბერა ჩვენ, ეს რო ამოაცალო, იქნება მაიმუნი ჩვეულებრივ. ამიტომ როცა ჩვენ საუბრობთ გონებაზე, საუბრობთ არა ამ ტვინზე, რომელიც ყავსაც აქვს და რაღაც საოცრებებს აკეთებს და რვაფეხასაც აქვს და საოცრებებს აკეთებს და ძაღლსაც აქვს და მაიმუნსაც აქვს. არამედ საუბრობთ ადამიანის მოაზროვნეობით უნარზე, რომელსაც ქვია შემეცნება, ზოგადად ყოფიერებისა, საკუთარი თავისა სამყაროსი და ღმერთის ამათ შორის ყველაფრის. ამას ქვია ზოგადად გონება. აგძელებს. ძეხვთისა მოვიდა, მან შექმნა ქრისტეს ქმნილებანი ვართ, ხო? ის არის შემოქმედი ჩვენ. მან მოგვცა ჩვენ გონება და ხა ეს გონება რა არის? რატომ მოგვცა და რას ნიშნავს? რათა ვიცოდეთ ჩვენ ჭეშმარიტი ღმერთი, ანუ გონება გვაქვს, რათა ვიცოდეთ ჭეშმარიტი ღმერთი და ვართ ჩვენ ჭეშმარიტისა თანაძისა მისისა, ანუ ჭეშმარიტი ღმერთი, რომლის ჭეშმარიტ ძესთან ვართ იესო ქრისტესი და მე თავად ქრისტეზე ამბობს. ეს არის ჭეშმარიტი ღმერთი და ცხოვრებას საუკუნო. ეხლა გასაგებია რომ ურწმუნო ადამიანისათვის წმინდა წერილი არაფერია, მაგრამ ჩვენთვის ეს პასუხია, ვისაც გვწამს იესო ქრისტე, ვისაც გვწამს წმინდა წერილი. პასუხია და რა პასუხია? ადამიანი, რომელსაც არ სწამს, ის თავის ბუნების საწინააღმდეგოდ ცხოვრობს. აი როგორც მაგალითად ადამიანია და ღორის ცხოვრებით რო იცხოვრობს. აი ღორივით რო იცხოვრობს რა, ღორივით. ხო იტყვი რომ ბიჭო ეს რაც დაემსგავს, ეს როგორ შეიძლება ადამიანი ასე ლაფში იწვეს და თელი დღე და სალაფავს ჭამდეს და ჩვეულებრივად აი ღორს რომ მიუწვეთ. ხო წარმოუდგენელია. არ შეიძლება ასე ცხოვრება. ადამიანი ბუნების საწინააღმდეგოდ იქცევა, ხო? აი ბუნების საწინააღმდეგოდ ცხოვრობს ადამიანი, რომელიც გონებაზე უარს ამბობს. როცა მისი გონება არ არის გამოყენებული სრულად და მთლიანად, მოაზროვნეობაზე უარს ამბობს, იმიტომ რომ გამოცხადებით ვიცით, იოანეს წერილია ეს, დიდი იოანესი, რომელსაც თავისი მერე სახარება სოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნი დაწერა, ხო? რომ გვეუბნება, რომ ჩვენ მოგვცა გონება ღმერთმა, რომლითაც ვიცით ღმერთი, ვიცით განკაცებული ღმერთიც, ვიცით, შეგვიძლია ვიცოდეთ. ეს გონება ჩვენ ამიტომ მოგვეცა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და რა თქმა უნდა, უკვე აქედან გამომდინარე, როგორც ჩაიდო ეს საძირკველი ეკლესიის მთავარი საქმისა, დღეს აღმოვიკითხეთ საქმე მოციქულთაგან, როცა იყო უამრავი ყოფითი საქმიანობა, გაჩნდა ჰუმანიტარული, მოდი ესე ვთქვათ, მართას მსახურების, ჰუმანიტარული მსახურების თვალსაზრისით, სოციალური მსახურების თვალსაზრისით ეკლესიაში, როცა ბევრი საქმე გაჩნდა და მოციქულები ამაში იხარჯებოდნენ და დროს ხარჯავდნენ, მე იცით რომ გადაწყვიტეს რომ ამისთვის გამოერჩიათ განსაკუთრებული ადამიანები. და ესეთი რამეს ამბობენ, მოუწოდეს 12 მოციქულის სიმრავლეს, მოწაფეთა სიმრავლეს მოუწოდეს და თქვეს არა სათნო არ ჩვენდა, ანუ ღვთისათვის სათნო არ არის, მაგას ნიშნავს და არ ჩვენ არ მიგვაჩნია სწორედ დატევებად სიტყვისა ღვთისა და მსახურება ტაბლებსა. ანუ ღვთის სიტყვა ჩვენი მთავარი მისიონერული ღვთის სიტყვის სახურება დავტოვოთ და სოციალურ მსახურებაზე გადავერთოთ. თქვენ მიხედავთ ამას და უშუალოდ ეკლესიის თავი რაც არის და ღერძი რაც არის იერარქია, ჩვენ ლოცვასა და მსახურებას ამას სიტყვისასა განვეგრძალენით. ანუ ეს ლოცვა, ანუ მისტიკური მსახურება
და სიტყვის სახურება, რაც თავიდან გითხარით, ეს არის ჩვენი საკეთებელი ამბობენ მოციქულები, ღვთის სიტყვა აღორძინდებოდა და გამრავდებოდა. ამიტომ ეს არის ეკლესიის მთავარი საქმე, რომ ჩვენ გავავრცელოთ ღვთის სიტყვა, გქონდეს მისტიკური მსახურება, რასაც თქვენ ახლა ესწრებით, იმისათვის, რომ რწმენა, რომელიც ჩანასახის მდგომარეობაში მოგვეცა, აღორძინდეს, გამრავლდეს და იყოს უპირობო, ისე როგორც მენასაცხებლად დედებს ჰქონდათ, ამისათვის საჭიროა, რომ გვიყვარდეს უფალი ჩვენი იესო ქრისტე და იმიტომაც გვესმის ღვთის სიტყვა, იმიტომაც ვკითხულობთ მას წმინდა წერილში და წმინდა მამებთან, იმიტომაც ვლოცულობ და იმიტომაც ვეზიარებით, რომ ეს ყველაფერი დაგვირგვინდეს იმ განსაცვიფრებელი საიდუმლოებით, რომელსაც ჩვენი ქრისტესადმი სიყვარული ქვია. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. ქრისტე აღდგა.